გავდივდით კვლავ პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებ ძალიან საინტერესო თემაზე წიგნებზე ალექს. ალექსი ცდილობს ხოლმე რომ როდესაც წიგნი არ არის თემა, მაინც წიგნს უკავშირებს სულ რაღაც პარალელებს ავლებს ხოლმე და ახლა სწორედ ქართულ წიგნებზე და არა მხოლოდ ქართულ ბევრი ფიქრი წიგნს როგორ დაუკავშირებს. ჩვენი სტუდია კიდევ უფრო გამდიდრდა დარჩულებრივი ქართული ნაწარმოებებით. საქმე ის გახლავთ რომ არაბთა გაერთიანებულ საემიროებში მიმდინარეობს შარჯას წიგნის ფესტივალი. ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ რა ფორმით არის საქართველო ჩართული ამ ფესტივალში, იმიტომ რომ რამდენიმე წლიანი ურთიერთობა გვაქვს, თუმცა წელს არის სიახლე რომ საქართველო უკვე წარმოდგენილია საკუთარი ეროვნული სტენდით. რა შთაბეჭდილება მოახდინა სწორედ ქართულმა სტენდმა, იქავა დამთვალიერებელ სტენდზე, რა თქმა უნდა და არა მარტო სტენდმა, ამას ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაკეთებთ. პირიქითაც თქვენზე რა შთაბეჭდილება მოახდინა? შთაბეჭდილებების გაცვლა გამოწვევა იქნება დღეს. გვანძა ჯობავა წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე, თინათინ ბერიაშვილი ასოციაციის დირექტორი, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც აღნიშნე, საქართველოს აქვს გარკვეული კავშირი უკვე 4 წელია თუ არ ვცდები წიგნის ფესტივალთან, თუმცა წელს არის სიახლე. უკვე გვაქვს ჩვენი ეროვნული სტენდი. მოდით ამ სიახლეზე დავიწყოთ საუბარი და შემდეგ უკვე ვისაუბროთ იმ გამოცდილებაზე, რაც ვახსენეთ. მე მგონია სტენდზე მე ვისაუბრო და შეიძლება გამოცდილებაზე. და თვითონ ფესტივალზეც, ანუ რა ფესტივალია, ანუ ეს ბაზრობა, ფესტივალია თუ ასე შემდეგ. დაახლოებით წელიწად ნახევარი მიმდინარეობდა, ბოლო წელიწად ნახევარი მიმდინარეობდა მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ეროვნული სტენდი პირველად გაკეთებული იყო შარჟაში, ყველა იმ ურთიერთობის შემდეგ, რაც იყო მანამდე. და არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ თქვენ სტუდიაშიც გავაჟღერეთ, რომ ჩვენთანაც თბილისის წიგნის ფესტივალზე არაბეთის გაერთიანებული ემირატებიდან იყვნენ ჩამოსულები სტუმრები და ეს ერთგვარი გაცვლითი პროექტივით გამოვიდა. თვითონ შარჟას წიგნის ბაზრობამ ძალიან დადებითი შთაბეჭდილება დატოვა, ძალიან კარგად არის ორგანიზებული, საკმაოდ დიდი არის, არაბულ სამყაროში აი ყველა ქვეყანა, ყველა კუთხე და ყველა არის წარმოდგენილი, თუმცა საერთაშორისო სტუმრებითაც საკმაოდ აქტიურია. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე უფრო გრძელი სამუშაო საათები აქვს, რაც მე მინახავს, დილის 9-დან ზოგიერთ 11-მდე მუშაობენ ან 10-მდე და ესეც საკმაოდ აქტიურები არიან. ეს ნიშნავს იმას, რომ პოპულარულია დამთვალიერებელი არაკლდება არასდროს. კი, პირველი რამდენიმე დღე უფრო შედარებით ნაკლები იყო, იმიტომ რომ მაინც რაც უფრო ოფიციალური შეხვედრები იყო, გახსნა იყო და ასე შემდეგ, მაგრამ მომდევნო დღეებში იმატა და იმატა ხალხის რაოდენობამ და როგორც მითხრეს, ეხა 14-მდე. კი, სხვათა შორის იყო ინტერესი, საკმაოდ მაღალი, ზოგადად ძალიან კარგად არიან ჩვენს მიმართ განწყობილები, ძალიან უყვართ საქართველო, ტურისტულათაც უკვე ხშირად სტუმრობენ და საკმაოდ აინტერესებდა რომელიმე წიგნის თარგმანის უფლება. იცით, ესე ერთი ჩასვლით სამ დღეში რომ გამარჯობა მოვედი და კი, ესე არ არის ხოლმე, მაგრამ ინტერესი იყო საკმაოდ მაღალი. ბევრმა წაიღო კატალოგები არა მხოლოდ ერთი გამომცემლობის, არამედ ყველასი ვთქვათ, რომელიც იყო ადგილზე წარდგენილი. ასევე ზოგადი გაცნობის შემდეგ ჩვენ კატალოგი ჰქონდა წაღებული კიდევ ზოგადად საგამომცემლო სექტორის შესახებ, სადაც უფრო ესეთი ინტერესის შემთხვევაში უკვე ყველა გამომცემლის საკონტაქტო ინფორმაცია ამითითებული შეუძლიათ შეეხმიანონ კატალოგები ელექტრონულად გამოართონ და უფრო დეტალურად რომ ამომწურავი ინფორმაცია. ეს წიგნები არის ნიმუშები, რაც იყო თქვა წარდგენილი და ანუ აი თუნდაც იგი არჩევ ფიქოძე, რომლის ესეებიც პირველ ნაწილში წარუდგინა უკვე აი მოთხრობებით ჩამოვიდა არაბეთის გავლით ჩვენთან ჩიტის და კაცის ამბავი, რომელიც თუ არ ვცდები საბოს ლაურეატი იყო ეს ავტორები როგორ შეირჩა ვისი წიგნებით წავიდა? იცით როგორ გამომცემლებს ერთადერთი რაც არის ეს სტენდზე მოთხოვნა არის რომ წიგნები იყოს შედარებით ახალი. იმიტომ რომ უფრო სიახლეები უნდა წარვადგინოთ და ქართული ლიტერატურა ბუნებრივია თარგმანები არ მეგვაქვს და არაფერი გამომცემლებს შევთავაზეთ რომ აი რა წიგნები გაქვთ თქვა ამ პერიოდში გამოცემული ქართველი ავტორების სიახლეები გაგვატანეთ და ასე ვთქვათ წავედით. ძირითადი ნაწილი დავტოვეთ კიდეც სტენდზე, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ადრე ჩამოვედით. ეს ბაზრობა გარდა იმისა, რომ სამუშაო საათები აქვს გრძელი 10 დღეანია 4-დან 14-მდე და ჩვენთვის უკვე ისეთი იყო, მაგრამ ასისტენტები გამოგვიყვეს იქ, რომელსაც ამ დღეების განმავლობაში ყველაფერი ავუხსენით და ასე ვთქვათ დავტოვეთ სტენდი, გადაიბარეს კი და ამიტომ მოგვიწია რომ წიგნების დიდი ნაწილი დაგვეტოვებინა, რომ ცარიელი არ ყოფილა. ეს რა მიჭირავს ხელში? ხო, ეს ჟურნალი წამოვიღეთ იმისთვის, რომ იმათი ინტერესიც როგორი იყო, რომ ძალიან ფოტოვარია, რომ თვითონ შეიხს ძალიან დიდი როლი აქვს ამ ფესტივალში, ის არის ორგანიზატორი, დამფუძნებელი, ასე ვთქვათ, 82 წელს დაარსდა. მისი ინაუგურაციის წელს ემთხვევა, ანუ მისთვის ძალიან პრიორიტეტულია განათლება, წიგნიერება და ასე შემდეგ და ეხლა ეს ჟურნალი, რომელიც არის ფესტივალის ჟურნალი და მეორე დღეს გამოიცა ფესტივალის, ანუ ასახა ის სიახლეები, რაც
პირველ დღეს მნიშვნელოვნად მოეჩვენათ მათ და აი ძირითადად იყო გახსნა ეს ოფიციალური მხარე და არის საქართველოს სტენდი. იმიტომ რომ ეს იყო სიახლე, იმიტომ რომ მათთვის ძალიან საინტერესო იყო ამ ქვეყნიდან პირველი წარმომადგენლობა. ანუ ჩვენი პირველი სტუმრობა რეალურად შეიძლება გაგრძელდეს უკვე მომავალში საქმიანი ურთიერთობით. ეს არის მთავარი მიზანი ჩვენიც ალბათ, როდესაც მონაწილეობდით, ხო? რა თქმა უნდა. ამავდროულად გამოცდილებაც აყო თუნდაც ფრანკფურტის მოსალოდნელი სტუმრობის როდის არის 2018-ში. მე მოგახსენებთ ახლა კიდევ სხვა ნაწილის შესახებ ამ ფესტივალის, სადაც ჩვენ გამომცემლებს გვაქვს დიდი ხანგრძლივი ურთიერთობა, უკვე დაახლოებით 4-5 წელია ქართველი გამომცემლები ჩადიან შარჯაში. ეს არის შარჯას პროფესიული პროგრამა, რომელიც არის ძალიან ცნობილი მთელ მსოფლიოში და ძალიან მნიშვნელოვანი. ეს პროგრამა იწყება ფესტივალის გახსნამდე 4 დღით ადრე და ამ პროგრამის ფარგლებში სპეციალური აპლიკაციებით ორგანიზატორები არჩევენ მთელი მსოფლიოდან ძალიან ესეთ საინტერესო და განსხვავებულ გამომცემლებს. წელს შერჩეული იყო 200-ზე მეტი გამომცემელი და თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რამხელა მასშტაბებზეა საუბარი და მათ შორის საქართველოდან ვიყავით 2 გამომცემელი, ეს იყო გამომცემლობა ინტელექტი ჩემი სახით და გამომცემლობა პალიტრა. მათ თავად აგარჩიეს. მათ თავად არჩიეს სპეციალური აპლიკაციები, რომელიც ჩვენ შევავსეთ, შემდეგ გადაირჩა და ასე შემდეგ. რას გულისხმობს და რატომ არის ახლა საქართველოსთვის ეს პროგრამაც მნიშვნელოვანი? სწორედ აი ეს, რომ აი შევთავაზოთ ქართველი ავტორები, ამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს პროგრამა. იმიტომ რომ ჩვენ საშუალება გვეძლევა კიდევ ერთხელ არა მხოლოდ არაბ გამომცემლებს, არამედ უცხოელ გამომცემლებს მთელი მსოფლიოდან შევხვდეთ იქ ადგილზე და ჩვეულებრივად მიმდინარეობს მოლაპარაკებების პროცესი. ჩვენ გვაქვს გამოყოფილი ჩვენი მაგიდა, სადაც წინასწარ დაგეგმილი შეხვედრები გვაქვს ჩვენთვის სასურველ გამომცემლებთან. ეს რაღაც ონლაინ ხდება ამ შეხვედრების დაგეგმვაც. სადაც ჩვენ ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, ქართველ ავტორებს, აი ამ კატალოგების საშუალებით, რომელიც თქვენ აჩვენეთ და ასევე ისინიც ვთავაზობენ და ჩვენც ვარჩევთ ქართული ბაზრისთვის წიგნებს უცხოური ლიტერატურიდან, რომელიც შეიძლება ითარგმნოს, იმიტომ რომ მე პირადად და საერთოდ გამომცემლებს მიგვაჩნია, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი გამოცემების ჩამოტანა საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს ქართული ადგილობრივი ქართული ლიტერატურის განვითარებასაც, იმიტომ რომ ეს არის ძალიან გადაჭარბული პროცესი ერთმანეთთან და ერთმანეთის გარეშე შეუძლებელია ჩვენ უნდა მივიდიოთ. მაგრამ ასწორებს. და ქალიშვილი ყავს, რომელიც ესევე ძალიან აქტიურია და ძალიან პრინცესა თუ პრინცესა პრინცესა ის არის უშუალოდ ორგანიზატორი ამ ფესტივალის და ძალიან სასიამოვნოა რომ აი ეს მთელი მათი ხელისუფალნი ასე ვთქვათ ჩართული არიან ძალიან რეალურად უნდა ვთქვა რომ მართლა ძალიან დიდი თანხები იხარჯება ამ პროექტზე. განსაკუთრებული შეხვედრები ქონდა. ხო და ეს არის ნუ რაღაც საინტერესო ყოველთვის, იმიტომ რომ ეს კულტურა ზოგადად უმრავლესობას ადამიანებს საინტერესოა, ეგზოტიკურია ჩვენთვის და აი ყველა იმ პროგრამას შორის რაც გამომცემლებისთვის არსებობს მთელ მსოფლიოში გამორჩეულია. იმიტომ რომ თვითონ იმდენად სხვანაირად არის ეს ყველაფერი ორგანიზებული, რომ ჩვენ არა მხოლოდ ოფიციალური ურთიერთობების საშუალება გვეძლევა, არამედ უფრო სხვანაირი, შინაურული და ეს უფრო მეტად უწყობს ხელს, რომ რაღაც კარგი საქმეები ადვილად გამოვიდეს. კულტურას ვიცნობთ, რა თქმა უნდა, საფუძველსაც ქმნიან საქმიანი ურთიერთობები. კი, აი ამ არაფორმალურ გარემოში. მე მგონი არაფორმალურ გარემოში ხდება ყოველდღე ასე ნამდვილად და ძალიან ბევრი, აი ვერც კი წარმოიდგან უცებ შენს გვერდზე ისეთი გამომცემლობის წარმომადგენელი შეიძლება აღმოჩნდეს. მე იქ არის 2 დღიანი კონფერენცია, სადაც მსოფლიო ექსპერტები ჩამოყავდა, ცდილობენ რომ აი ძალიან ზრუნავენ თავიანთ იმიჯზე და ცდილობენ რომ საუკეთესო ექსპერტები ყავდეთ აი ამ პანელ დისკუსიების დროს და იმდენად საინტერესოა პროფესიული ზრდისთვის, რომ უბრალოდ შეიძლება ვერც წარმოიდგინო, რომ აი ამ მხარეში ესეთი საინტერესო პროგრამა აქვთ. გარდა ამისა, ხა ჩვენთვის რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ამ ჟურნალის გარდა, იყო ის, რომ პირველად მოვხვდით ონლაინ ამერიკულ ონლაინ გაზეთში Publishing Perspectives, ესე ქვია, ეს არის ყოველდღიური გაზეთი, რომელიც ასახავს საგამომცემლო სიახლეებს. ეს არის ძალიან დიდი ამერიკული და ჩვენთვის შორეული, ასე ვთქვათ, ჟურნალი, მაგრამ აი იქ ზუსტად აი ამ არაფორმალურ გარემოზე რო საუბრობ, სრულიად შემთხვევი გაცნობის შედეგად, რომ გაიგო აი ამ ჟურნალისტმა. ამ ჟურნალის შემდეგ
თქვათ ამერიკული გამომცემლობები დაინტერესდებიან, დაინტერესდნენ ქართული ავტორებით. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ცნობადობის ამაღლება. საერთოდ, ანუ პირველად დაიწერა ამ ჟურნალში მის შესახებ, როცა მომზადდა შარჟას შესახებ სტატია, ზოგადად იყო იქ რა ხდებოდა, მაგრამ ერთი ჩვეულებრივი აბზაცი ეთმობოდა მხოლოდ საქართველოს. ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ გამოგყოფენ, უკვე იწვევს ინტერესს, რომ რატომ დაინტერესდა ეს ჟურნალისტი ამ ქვეყნით და განა რა წარადგინეს მათ იქ. თუმცა მე მგონი წინ ძალიან დიდი გამოცდა გველის. როგორ შეაფასებენ და როგორ მიიღებენ თქვათ ჩვენ სტუმართ მოყვარეობას ფრანკფურტში, რამდენად ვიქნებით ღირსეული სტუმრები. ამ ფესტივალის ეს არის გადამწყვეტი პრინციპი საკვანძო თუ თქვათ რაღაც არ წავიდა ისე მე მგონი უბრალოდ ინტერესის დაიკარგება ჩვენი ქვეყნის ლიტერატურის ამიტომ ჩვენი ყველაზე მიზანი გაიზარდოს გაათმაგდეს მეტი პული გაიდოს ითარგმნოს საერთაშორისო ასპარეს გავწვდეთ კიდევ უფრო ხო ანუ ყველაფერი ავითვისოთ ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ახლა საქართველოს წარმოდგენილია ეროვნული სტენდით ლონდონში ლაიფციგში ბოლონიაში ფრანკფურტში წელს დაემატა შარჯა ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ვიყოთ ბევრგან და ყოველთვის თვალში ხდებოდეთ ამ საზოგადოებას და ვიყოთ აქტიურები. გარდა თვალში მოხდრის ეს ცნობადობის გაზრდის, აი კიდევ რა გამოცდილებაზე ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ ზოგადად. აი კონკრეტულად აი რა გამოცდილება, რა ვსწავლობთ. თუნდაც აი ამ ფესტივალით რა ვისწავლეთ, რაც გამოგვადგება იგივე ფრანკფურტში. სწავლობთ, რა ვსწავლობთ? ჩვენთვის ყველაზე ესეთი დიდი პრობლემა, რაც იყო თუნდაც იმიტომ, რომ ჩავატაროთ 2018 წლის ფრანკფურტი წარმატებულად, ანუ ეს მაყურებელს ვუთხრათ, რომ 2018 წელს ალბათ იცის, მაგრამ კიდევ ერთხელ ავუხსნათ, რომ 2018 წელს საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარსდგება საპატიო ქვეყნის სტატუსით. და ეს ძალიან დიდი პატივი, პასუხისმგებლობაა. ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიქნებით ეს ხელის კულზე და მთელი მსოფლიოს გამომცემლები, თქვათ, დააკვირდებიან ქართულ ლიტერატურას, რა არის მასში საინტერესო და თუ საინტერესოა ეს იქნება კიდევ რაღაც ახალი ეტაპი და არა მხოლოდ ლიტერატურას ზოგადად მთლიანად ქვეყნის კულტურა გადის თუმცა რა არის მნიშვნელოვანი ხო ეპიცენტრში ყოფნის დროს მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენი ლიტერატურა წარმოდგენილი იყოს უცხო ენებზე, მთავარ ენებზე, მსოფლიოს როგორიც არის ინგლისური, გერმანული, ესპანური და ასე შემდეგ. მთავარი კონცეფცია თუა ჩამოყალიბებული იგივე ფრანკფურტის 2018 წლის კონცეფციასთან დაკავშირებით ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი და კულტურის სამინისტრო ახლა აპირებენ კონკურსის გამოცხადებას და ალბათ უახლოეს მომავალში გამოცხადდება ამის შესახებ. და ანუ ეს კონკურსი რას ითვალისწინებს, ან როგორ მოვაწყოთ სტენდი თუ ზოგადად კონცეფცია, ან ვინ უნდა შემოგთავაზოს, ან მე შემიძლია მივიღო მონაწილეობა და იცი რა არის, შეიძლება ეს იყოს მე როგორც ჩახედული ვარ ამ საქმეში, შეიძლება ეს იყოს რაღაც მარკეტინგული კომპანია, ვთქვათ, შეიძლება იყოს საინიციატივო ჯგუფი, რომელიც სპეციალურად ამისთვის შეიქმნება და აი ნებისმიერ მსურველს, ვისაც ვინც მიიჩნევს, რომ შეუძლია ამ კონკურსის პირობები დააკმაყოფილოს, ისინი მიიღებენ ამ კონკურსში მონაწილეობას. ანუ აქტიური სამუშაო პროცესი მოდის ხო? რა თქმა უნდა, აქტიური სამუშაო პროცესი. არ წყდება, იმიტომ რომ შეწყდეს ვერ იქნება. ასევე ალბათ იცი რომ იგეგმება ფილმის გადაღებაც, ეს არის 21 საუკუნის ნაწარმოებზე, ლიტერატურულ ნაწარმოების მიხედვით ეკრანიზაციის შექმნა, ასევე კონკურსი გამოცხადდა. მაგრამ დაუბრუნდა ჩვენს ფესტივალს, სანამ 2018 წლამდე მივალ, გამოცდილებაზე და სწავლაზე საუბრობდა ალექსი და უფრო მეტად რომ განვავრცოთ, იმიტომ რომ რაღაცა ცუდა ჩაგეჭერი და გადაწყვეტინე. არა, პირიქით მე მგონი მაყურებლისთვის საინტერესოა ეს პროცესები, ყველა მიმართულებით რაც ახლა მიმდინარეობს, თუმცა გამოცდილებას რაც შეეხება, აი ზუსტად მაგას ვამბობდით, რომ 2018-ში აუცილებელია პირველი მოთხოვნა რაც არის, რომ ჩვენი არ უნდა დავხვდეთ ცარელა პავილიონით გულისხმობ იმას, რომ რაღაც კულტურის სხვა სფეროები იყოს წარმოუდგენელი და დაგვავიწყდეს წიგნის შესახებ. მარტო ჩურჩხელების ჩორს ვერ წავალ. იქ აუცილებლად უნდა იყოს წიგნი, მაგრამ არ უნდა იყოს ეს ქართულ ენაზე, უნდა იყოს მათთვის გასაგებ ენაზე. და რაც ჩვენთვის ყველაზე უფრო დიდი დაბრკოლებაა გამომცემლებისთვის, ეს არის აი ესეთი აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ მოვიპოვოთ გამომცემლები ჩვენი ქართველი ავტორებისთვის. ეს არის ძალიან რთული. არ იყო ნამდვილად ეს პროცესი ადვილი, თუმცა ეხლა დაიძრა იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო მაღალი ქვეყნის ცნობადობა, ენობრივი ბარიერი, რომელიც მხოლოდ საქართველოშია და ვერავინ ვერ კითხულობს ამას და გამომცემლებს გჭირდება რომ მოვამზადოთ საცდელი თარგმანები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შევთავაზოთ მათ რაღაც, რომ წაიკითხონ და რატომ უნდა გადაწყვეტონ ხო მისი გამოცემა, შეაფასონ. რაღაც უნდა წაიკითხონ. აი ეს პროცესები მიმდინარეობს, ამაშია ჩართული ეს ქართული წიგნის ეროვნული ცენტრიც, რომელიც თარგმანებში აქტიურად გვეხმარება და ასე შემდეგ. და აი
სწავლება სტატისტიკა თუ არსებობს, აი რამდენი ავტორია, ქართველი ავტორია გამოცემული საზღვარგარეთ წარდგენილი. ეს საერთო ჯამში მე ვერ გეტყვით ნამდვილად, მაგრამ დაახლოებით წელს როგორც ვიცი, სადღაც 50-მდე ავტორი გამოიცა. ანუ გეკითხებით რომ რაღაც როგორც ვიცი, ფრანკფურტის ფესტივალზე არის მოთხოვნა, რომ აი ამდენი წიგნი უნდა იყოს. მოთხოვნა ესე პირდაპირ ისინი ვერ გვეუბნებიან, თუმცა სასურველია. სადღაც დაახლოებით 200 წიგნზეა საუბარი, რაც ნორმალური იქნება, თუმცა ისინი შენი გადასაწყვეტია ვაჭრელე. ბუნებრივია უფრო. თუ არ გვექნება თარგმნილი წიგნი, თუ გვექნება 50, არ იქნება ინტერესი. ჩვენ გვაძლევენ საშუალებას. ეს ხომ არ არის 2018 დამთავრდა ხო ეს პროცესი და მოვრჩით და ჩავატარეთ. ეს არის ჩვენთვის დიდი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ საგამომცემლო სფეროს, ჩვენს ავტორებს გაიხსნათ გზა. ანუ ჩვენ ეს პერიოდი უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად იმისთვის, რომ შემდეგ მომდევნო წლებში გაგვიადვილდეს ამ მუშაობა და უკვე უფრო მეტად მარტივი იყოს ჩვენი უცხოელი კოლეგებისთვის შეთავაზებაც და მათ დაინტერესება. რა თქმა უნდა, რაოდენობა ვერ გაიზრდება ხარისხის ხარჯზე ამ შემთხვევაში და იმისთვის, რომ ბევრი იყოს წარდგენილი, არ ნიშნავს, რომ ყველაფრის წარდგენა და წარმოდგენა მოხდება იქ. ანუ ყველა უნდა აკმაყოფილებდეს. შენ ხო არ თარგმნი და გამოსცემ აქ რა აზრი აქვს მაგას? ანუ უნდა დაინტერესდეს იქაური გამომცემლობა თარგმნი. იქაური გამომცემელი რახან დაინტერესდა, ანუ იდეაში ის არის ხარისხი უკვე დაკმაყოფილებული. და რაოდენობა მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად არ გვახსოვს ხო, უკანასკნელი წლების განმავლობაში ეს დაზუსტებულად ვიცით, რომ ყოველწლიურად მატება არის აპლიკაციების, ანუ ამ მთარგმნელობით პროგრამაში, რაც იმას ნიშნავს, რომ მეტი და მეტი უცხოელი გამომცემელი ინტერესდება ქართველი ავტორებით და უკვე უშუალოდ იწყებს სამუშაო პროცესი იმისთვის, რომ გამოსცეს, ზოგმა გამოსცა, ზოგი აწი გამოსცემს და ასე შემდეგ. თქვათ რაღაც ბოდიში საკომ რაღაც მსგავსი პროექტი თუ იგეკმება, რომ აი ქართულ თანამედროვე მწერლებს თქვათ შეეწყოს ხელი, რომ აი რაღაც რომანები თქვათ არ არის, რაღაც ჟანრობრივი ლიტერატურა. და თქვათ პროექტები რეზიდენციები, რომ მწერალი წავიდეს, დაჭდეს დაწეროს, იმიტომ რომ მუშაობს, თქვათ და არ აქვს იმის დრო, რომ დაჭდეს და დაწეროს. ანუ აი მსგავსი პროექტები თუ იგეგმება, რომ აი მიზან მიმართულად, ანუ ხო ვიცით, თქვათ რა წიგნები იყიდება, რა არის საინტერესო. ახლა ოთარ ჭილაძე დიდი მწერალია. და ანუ შეგვიძლია ეს თამამად, ისე რომ არ შევწხვეს კი არა, ანუ ვიამაყოთ და შევთავაზოთ. აი ვისარგებლებ და წავედგენ, მაინც გავაგზელებ, ანუ მხოლოდ წიგნები და ვინ გადაალაგა. ხოდა აი თანამედროვე მწერლებზე რომ რას ვთარგმნით, თქვათ, თუ არ გვაქვს ის რაოდენობა, რაც საჭიროა ის თემები, ანუ აი ამ კუთხით თუ მუშაობთ. ეს სწორი შეკითხვა ახლა, იმიტომ რომ კლასიკა გვაქვს მშვენიერი, ვთქვათ, ოთარ ჭილაძე და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრი გამოცემული, მე პირადად ძალიან ბევრი შეხვედრა მაქვს და რაღაცნაირად აი უკვე ვიგებ მათ სპეციფიკას რა უნდათ. რა თქმა უნდა არიან გამოცემლები, რომელსაც უნდა კლასიკა დაინტერესებს, მაგრამ უმრავლესობა გვეკითხება დღეს რას აკეთებთ, დღეს რა იწერება, ეს ყველაფერი გავიგეთ, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს თანამედროვე. ამიტომ მე პირადად როგორც გამომცემელს ჩემი კუთხით მგონია, რომ ამ ხრივ რაღაც დანაკლისი გვაქვს, არ გვაქვს საჭირო და საკმარისი. ანუ რეალურად ქართველი მწერალი, როგორც ესეთი არ ჟღერს. ამერიკელი მწერალი, ფრანგი მწერალი ჟღერს. ანუ ის ძალიან დიდი რაღაცაა, თქო, წინა ბლოგში რო ვახსენე, კვიცაზე ბურჭულაძეზე, ძალიან მაგარი რეცენზია რო დაწერეს. გერმანიაში ადიბასი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვათ, თუ ერთმა ქართველმა მწერალმა გაგიმართლა და ვინმე რა მაგარია, მეორე ქართველ მწერალს რომ მოგდის, უკვე სახელი მიგიზიდავს და არ გექნება უნდობლობა, რომ კარგი შეინჭირება ქართული მწერალი რას დაწერს. კი, თუნდაც ნინო ხარატიშვილის მაგალითი გერმანიაში ძალიან გვეხმარება, უკვე იმიტომ რომ ეს წიგნი ბოლო, რომელიც ბესტსელერია და რომელიც საქართველოს ეძღვნება, ნინო აღმოჩნდა ჩვენთვის ნამდვილად ელჩიც შეიძლება ესე ვუწოდოთ, იმიტომ რომ იქ ადამიანებმა გაიგეს ზოგადად ეს რა ქვეყანაა და ვინ ვარ ჟანრს აღმოგაჩენინებს კონკრეტული მწერალი, მაგალითად წაიკითხე, არ ვიცი, სიტყვაზე ვამბობ დეტექტივი ერთი და მოგეწონა და სხვა ავტორი, იგივენაირად შეიძლება ქვეყნის მწერლები აღმოგაჩენინოს. კი, ნინო ხარატიშვილის გამომცემელმა მე როგორც ვიცი, გადაწყვიტა ახლა ლაშა ბუღაძის წიგნის გამოცემას. ანუ რაღაცა ინტერესი კი და ვიცი რომ სხვა ავტორების მიმართაც აქვს ინტერესი. ეს ყველაფერი ამ პროცესს ეხმარება. თუმცა აი ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი მომენტი არის თვითონ ავტორი. ისინი ამბობენ რომ აი ავტორი საკუთარი თავის მარკეტოლოგიც უნდა იყოს. მხოლოდ გამომცემელი ვერ დაეხმარება. ძალიან მნიშვნელოვანია როგორია აგენტი ალბათ. აგენტი გამომცემელი კი ეს ძალიან აგენტის ერთმანეთს ჩვენთან არსებობს საერთოდ აგენტის ინსტიტუტი ფაქტობრივად არსებობს, თუმცა გამომცემლებს გვაქვს შეთავსებული ამ ეტაპზე ეს ფუნქცია. კი, აი ჩვეულებრივ როცა ეს ვიმუშაობთ, ფაქტობრივად მათი აგენტები ვართ და ეს ძალიან
გადაჭაჭული პროცესია, ვერც გამომცემელი არსებობს ავტორის გარეშე და ვერც პირიქით ავტორი გამომცემლის, მაგრამ ავტორი გამომცემლის მოახერხებს, მაგრამ ბლოგს გააკეთებს. არა, კი, რა თქმა უნდა, მას ბევრი საშუალება აქვს, მაგრამ მე გულისხმობ აი ამ საერთაშორისო დონეზე. საერთაშორისო დონეზე. თუმცა აი ავტორი უნდა დაეხმაროს გამომცემელს, აი პერსონაჟს ანიჭებენ დიდ მნიშვნელობას დღეს უცხოეთში. აი თუნდაც ენა უნდა იცოდეს. ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, რამდენად პრეზენტაბელურია ავტორი და შეძლებს თუ არა წარმოაჩინოს საინტერესოდ ეს წიგნი. ბევრი მომენტია. ან როგორც ბარტი იტყო და ავტორი მოკვდაო, მთლად არ მომკვდა რა კომერციული სამყაროსთვის მაინც და წიგნის ბაზრისთვის. არა და კომერციული სამყარო ძალიან გვჭირდება. რთულია ალბათ შენს წიგნზე ესე ისაუბრო, საუბრობ შენს წიგნზე და იფიქრო თან რომ ეს ყველაფერი იყო ძალიან წარმომადგენლობითი და ძალიან შთამბეჭდავი, მაგრამ გვჭირდება კომერცია. ვფიქრობ რომ კარგი წიგნი ქართული წიგნი არ არის გართულილი მხოლოდ ქართველი მკითხველისთვის. კარგი ქართული წიგნი არის გართულილი ყველასთვის. ასევე ნუ რა რატომ მარტო ქართული, სამხური, აზერბაიჯანული და ამერიკულიც თუნდაც. ანუ ლოკალური, აი ლოკალურზე, ლოკალურ კონტექსტზე დაწერილი წიგნები ყოველთვის ფარდება ხოლმე ისტორიას და ჩვენ გვჭირდება ძლიერი წიგნები, დიდი წიგნები, ანუ დიდარი წიგნები, გლობალური პრობლემებით, თანამედროვე მიდგომებით, ესეთი მოაზროვნე, ცოცხალი, მოკლედ. აი ეგ არის საინტერესო ზუსტად რომ თან აინტერესებთ ქართული, იმიტომ რომ როგორც ეგზოტიკურ ქვეყანას ისე გვიყურებენ და რაღაც ქართულ ელემენტებს ეძებენ, მაგრამ ამასთანავე გთხოვენ რომ ქართულთან ერთად ეს იყოს თანამედროვე და ყველასთვის გასაგები. მე მახსოვს ერთ თურქი ქალი ავტორის ინტერვიუსაც ამბობს, რომ თან გამიჭირდა, ანუ რახან ვარ თურქი. ჩემგან ელოდნენ რაღაც აი ეგზოტიკას, რა რომ აი ამას დავანახებდი და რეალურად მე წერ თქვათ შვედი და ნორვეგიელი პროფესორების სიყვარულზე და ანუ ეს არ აინტერესებდა და ცოტა ის იყო რაღაც უკვირდათო და ანუ მოკლედ რა ჩურჩხელებს გავწდეთ მეგობრებო სხვა შორის სიესტაზე გამახსენდა ჩვენ გამოვცემდით წიგნს და ერთ-ერთი იდეა წიგნის ყდისა იყო ტყლაპი ტყლაპის ყდა ქონოდა და თან რო კითხულობ თან მე წარმატებები დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ანუ ეს არ არის მხოლოდ თქვათ კონკრეტული გამოცემის წარმატება, არ არის კონკრეტული ავტორის წარმატება, ეს იქნება ქვეყნის წარმატება თუნდაც გარდაისახოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჯამში და საბოლოო მიზანი ალბათ ესაა. მადლობა წარმატებებს. ჩვენი გადაცემის განმავლობაში არაერთხელ დავუბრუნდებით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას და როგორ ემზადება საქართველო და როგორ გადის პროცესს 2018 წლამდე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა.